ეს როგორ არის? აჰა, აიგა. ოკ, ოკ. დღეს გვექნება საინტერესო შედარება. კერძოდ კი ვისაუბრებთ Galaxy Watch 5 Pro-ზე და Apple Watch Ultra-ს შესახებ. სწორედ ეს ორი მოდელი დღესდღეობით არის ყველაზე მოწინავე და მაგარი Samsung-ის და Apple-ის ბანაკიდან. ჩვენ YouTube აღზე უკვე გვაქვს Samsung-ის და Apple-ის შედარება, ოღონდ ხუსასმენების. აღნიშნულ ვიდეოს მულს დაგიტოვებთ აღწერაში და შეგიძლიათ უყუროთ. გამარჯობა, მე ვარ დიმიტრი და ეს არის ბიბლოგი. დავიწყოთ. მოდით ვიზუალი დავიწყოთ. ორივე საკმაოდ ლამაზი გაჯეტია, მაგრამ ძალიან განსხვავებულია ერთმანეთისგან. აქ უფრო გემოვნების საკითხია, ვის როგორი მოგწონთ. Ultra-ს აქვს ტიტანის კორპუსი და საფირონის შუშა, რომელიც საკმაოდ ძლიერია და ადვილად აღიკაცრება. უკანა მხარეს აქვს მრავალი სენსორი, რომელიც დაფარულია კერამიკით. Galaxy Watch-ის კორპუსიც არის ტიტანის და ის ორ ფერშია წარმოდგენილი, შავი და რუხი. Ultra-სგან განსხვავებით, რომელსაც მხოლოდ ერთი ფერი აქვს. Galaxy Watch-საც აქვს საფირონის შუშა, რომელიც ასევე ძალიან ძლიერია და ამას ემატება ის ფაქტიც, რომ საათის ზედაპირი ოდნავ არის ჩაზნექილი სიღრმეში, რაც პოტენციურად მას მეტად დაცულს ხდის. უკანა მხარეს განთავსებულ სენსორებს ამ შემთხვევაში ეფარება პლასტიკი და არა კერამიკა. თავის წინამორბედთან შედარებით მას არ აქვს ფიზიკური ბეზელი და ამ შემთხვევაში ის არის სენსორული. ბიჭო, ეს ბეზელი რა არის? ბიჭო, რა არის და აი ეს ტრიალებდა რა ადრე. თან წკაპუნობდა ძალიან სასიამოვნო და მენიუ საკონტროლებდი. აა, ოკეი, გავიგე. ახლა კი არტრიალებს და ცოტა მეწყინა. Ultra-ს აქვს 59 მმ-იანი OLED დისპლეი, რომლის მაქსიმალური სიკაშკაშე 2000 nits შეადგენს. იგივე სიკაშკაშის მაჩვენებელი აქვს მაგალითად iPhone 14 Pro-ს. ცონა კი 70 გრამს აღწევს სამაჯურთან ერთად. ვიზუალურადაც ხელზე გაცილებით დიდად გამოიყურება და იდეაში დიდი არის კიდევაც. Galaxy Watch-ს შედარებით მცირე ზომის OLED ეკრანი აქვს და ის შეადგენს 55 მმ-ს დიამეტრში, ხოლო სიკაშკაშე სულ რაღაც 1000 nits. ეგეც კარგია, მაგრამ თავისთავად 2000 ჯობია. Galaxy გაცილებით მსუბუქია, დაახლოებით 50 გრამს იწონის სამაჯურთან ერთად. მარტივად რომ თქვათ, Ultra უფრო მძიმეა, დიდია და შედარებით კვეთრი ეკრანი აქვს. მას აქვს ორიგინალური ფორმა, ხოლო Galaxy-ს ყველასთვის ნაცნობი კლასიკური საათის ფორმა გააჩნია. ორივე gadget-ს აქვს always on display. წარმოდგენაში Apple Watch Ultra შედარებით უკეთესია. მას აქვს 1 GB ოპერატიული და 32 შიდა მეხსიერება, ხოლო Galaxy-ს აქვს 1.5 ოპერატიული და 16 GB შიდა მეხსიერება. როგორც იცით, Apple-ის სისტემა სხვანაირად მუშაობს და მისი 1 GB უფრო ეფექტურია ვიდრე Android-ის 1.5. რაც შეეხება ავტონომიურობას, Ultra-ს შეუძლია იცოცხლოს ერთი დატენვით 60-დან 65 საათამდე, როცა Galaxy Watch-ი 80 საათამდეც გაქაჩავს. ასე გვეუბნება მწარმოებლები, ხოლო საქმეზე შეიძლება სხვაგვარად იყოს. მე მგონია, რომ მაქსიმუმ 2 დღე. დააკომენტეთ, ვისაც გააქვთ აღნიშნული gadget-ები, თუ რამდენ ხანს ძლებს ისინი თქვენს ხელზე. Ultra-ს აქვს 2 დინამიკი და 3 მიკროფონი და მათი მეშვეობით იდეალური იქნება ზარებზე პასუხი და საუბარი. მწარმოებელი აცხადებს, რომ ამ დინამიკებს შეუძლია შექმნან ისეთი სიგნალი, რომელსაც 180 მეტრშიც გაიგებთ. ნეტა რაპირობები უნდა იყოს შექმნილი, რომ 180 მეტრში გავიგოთ მისი სიგნალი. მოდი აბა მოусმინოთ. აისკი ციკვინებს. ოკეი. Ultra-ს აქვს ღილაკი, რომელზეც შეგიძლიათ თითქმის ნებისმიერი ფუნქცია დანიშნოთ. მაგალითად, სავარჯიშო პროგრამა ან წამზომი და უამრავი სხვა. ორივე gadget შეუძლია ამოიცნოს ავტოავარია ან თუნდაც ველოსიპედიდან წაქცევა. ანუ ეგრეთ წოდებული crash detection-ი ორივეს გააჩნია. Galaxy-ს და Ultra-ს აქვს უამრავი სენსორი, მაგრამ Ultra-ს დამატებითად გააჩნია სიღრმის სენსორი დაივერებისთვის და თანამგზავრული კავშირი, მაგალითად თუ დაიკარგეთ და ქსელის დაჭერა არ არის, საათი დაგეხმარებათ. არ ვიცი ნამდვილად როგორ და სად მუშაობს ეს კონკრეტული ფუნქცია, მაგრამ ის ნამდვილად არსებობს. წარმოებელი აცხადებს, რომ ორივე smart საათი მორგებულია როგორც ყოველდღიური მოხმარებისთვის, ასევე ფიზიკური აქტივობებისთვის. თუმცა მე მაინც ამ ასპექტში გამოვარჩევდი Ultra-ს.
რა თქმა უნდა, ორივეს აქვს ყველანაირი ფუნქცია, საჭიროც და უსარგებლოც. ტემპერატურის კონტროლი, გულის ცემა, პულსი, ძილის მონიტორინგი და უამრავი სხვა. არ მინდა ამაზე ბევრი ვისაუბრო, უბრალოდ გეტყვით, რომ ორივე გადჯეტი გადაჭყეპილია უამრავი ფუნქციით. ორივე არის დაცული IP68 სტანდარტით. ულტრასთან შეგიძლიათ 100 მეტრამდეც ჩაყვინთოთ. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ულტრა თითქმის ორჯერ ძვირი ღირს და რაც არ არის ლოგიკური, რადგან ფუნქციურად თითქმის ერთი და იგივეს გვთავაზობს ორივე გაჯეტი. თუმცა Apple-ის ყველა სახეობის პროდუქცია ყოველთვის ცოტა იყოს გაბერილ ფასად გვევლინება და ამას ყველანი შეჩვეულები ვართ. მოკლედ, ისი თქმა შემიძლია. ჩემი აზრით, ულტრას უფრო ორიგინალური დიზაინი აქვს და ხელზეც გაცილებით შესამჩნევია. Apple-ის პროდუქციის მოყვარულთათვის და არა მარტო მათთვის, გარკვეული სტატუსის მაჩვენებელიც კი არის, რადგან საათი საკმაოდ ძვირი ღირს. მაგის ფასად თუ არ ვწდები, iPhone 13-ის ყიდვა არის შესაძლებელი დღესდღეობით. თან ულტრა ხელზე საკმაოდ ეფექტურად გამოიყურება და შემჩნევადია. აი მაგალითად ბარში ზიხარ, ლუცვავ, ან წვენს, ან ტეკილას, სულ ერთია და შემდეგ გინდა საათით გადაიხადო. ბარმენს ეტყვი ტერმინალი მომიტანეო და აი ესეო წამოიღებ, არა, ამით არ წამოიღებ, ეს არ გვინდა. მოიცა. 2000 years later. ასე მიიტან, წკაპ და ტიპიხა რა. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, თუმცა ყველა ხუმრობაში არის სიმართლე. რაც შეეხება Galaxy Watch-ს, როგორც უკვე გითხარით, მას აქვს კლასიკური ვიზუალი და პრინციპში შეიძლება ვერავინ მიხვდეს, რომელი გაჯეტი გიკეთია. Samsung-ის მოყვარულსაც გაუჭირდება უცებ მიხვდეს უბრალო Galaxy Watch 5 გიკეთიათ თუ Pro, ან საერთოდ იქნებ Galaxy Watch 4-ია. Ну, асе занат შეიძლება არ გავდეს, მაგრამ შორიდან ვერც ვერავინ გაარჩევს. ხოლო ულტრას ნებისმიერი შეამჩნევს და მიხვდება რა გიკეთიათ ხელზე. Here I come. ეს არანაირად არ მინდა დავაკნინო Galaxy Watch 5 Pro, მე ის საკმაოდ მომწონს და Samsung-ის ტელეფონთან ნამდვილად მას ავირჩევდი. რაც შეეხება თავსებადობას, გეტყვით, რომ არც Ultra და არც სხვა Apple Watch-ი არ მუშაობს სხვა ეკოსისტემაში. ასევე როგორც Galaxy Watch 5 Pro არ იმუშავებს iPhone-თან. მხოლოდ სხვა Android-ებთან ისიც ზოგთან სულ ფუნქციონალს ვერ მიიღებთ. მოდით შევაჯამოთ. ამ ვიდეოთი მე არ მიდოდა მაინც და მაინც იმის თქვა, თუ რომელი ჯობია. არამედ უბრალოდ დავალაგე, მოკლედ და მოგიყევით მათ შესახებ. iPhone-თან რა თქმა უნდა Ultra, ხოლო Samsung-ის smartphone-თან აუცილებლად Galaxy Watch-ს გირჩევთ. იმედია საინტერესო იყო. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, დაალაიქეთ Facebook გვერდი, ასევე გამოკვლევით Instagram-ზე და TikTok-ზე. მათ ბულებს დაგიტოვებთ ვიდეოს ქვეშ აღწერაში. ჩვენი ბლოგის პარტნიორი და მეგობარია ტექნიკის ონლაინ მაღაზია ბიონი. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დაელოდოთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.